პირველში მინდა მოგესალმოთ თქვენ და დელმაპოვებელს ბატონ ციკოს მინდა ყველას მოგივუწოთ ახალი სასწავლო წლის დაწყება მოსწავლეებს მასწავლებლებს მშობლებს ყველას ძალიან ბევრ ნაწილზე ვისაუბრეთ ახლა ჩვენ აქ დე რომელ ერთზე უნდა გამოითქვას ჩემი მოსაზრება ცოტა ძნელი განსასაზღვრია ახლა მაგრამ ვეცდები რომ დავალაგო ახლა ეს ყველაფერი როგორ ხდება ახალ სასწავლო წელს სისტემა პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ყოველთვის სისტემა ემზადება ხოლმე кайხნით ადრე და სკოლა სამ შემთხვევაში აქ იყოს სკოლაზე ვლაპარაკობთ რაც შეუძლია აკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ ემზადოს ახალი სასწავლო წლისთვის და ეს ასეა წლიდან წლამდე მაგრამ მოდი ჩვენ შევხედოთ ახლა რა კიდევ ახსენეთ აი ეს იკომაც ახსენა განათლების რეფორმა და მე მინდა რომ ჩვენი საუბარი რომ ისეთ ლოგიკურ ჩარჩოში მოექცეს ასეთი რამ ვთქვა აი მოდი შევხედოთ ბატონ ციკოსაც მიმართავდა თქვენს თეა იმ გადაწყვეტილებებს რაც მიიღო განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ შევხედოთ მოდი ძალიან კრიტიკულად რამდენად მნიშვნელოვანია ეს რამდენად საჭიროა ეს საიდან გამომდინარეობს ეს რა უცლებლობიდან გამომდინარეობს ეს აი როდესაც ჩვენ ამას ძალიან გამოწვეულ შევაფასებთ მე შეგვიძლია გარკვეული დასკვნების გაკეთება აი მაგალითად პირველი მომენტი რაც ახსენა ბატონმა სიკომ ბუნებრივადაც ახსენა იმიტომ რომ წლების განმავლობაში ამ სფეროსთან იყო დაკავშირებული ეს არის ეროვნული სასწავლო გეგმის განახლების პრობლემა რამდენად აუცილებელი იყო თქვათ განახლება ეროვნული სასწავლო გეგმის ჩვენ ვეცნობით თვეების განმავლობაში წლიდან წლამდე ვეცნობით გარკვეული კვლევების შედეგებს ჩვენ დავინახეთ რომ საბუნებისმეტყველო საგნების სწავლება პრაქტიკულად ძალიან ცუდ დღეშია საქართველოში. ჩვენ დავინახეთ რომ საბიტურე პროგრამის პრაქტიკული არარსებობის გამო მოსწავლეები ზედა კლასებში არ დადიოდნენ სკოლაში. ჩვენ დავინახეთ რომ ინგლისური ენის სწავლებასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები იყო. აქედან გამომდინარე ყველა ცვლილება რაც შედის ახლა ეროვნულ სასწავლო გეგმაში გამოწვეული არის აი ამ პრობლემებით და ამ პრობლემების დასაძლევად. მე მიმაჩნია რომ ეს ლოგიკური ცვლილებები. მეორე საატესტაციო გამოცდების შემოღება ახსენეთ თქვენ აქ რამდენიმე გამოცდა ვიცი რომ ბატონ ციკოს ეს მანდამენტს არ მოსწონს კრიტიკულად აფასებს ამას. საერთოდ ყველაფერს აქვს პლუსიც და მინუსიც. მე ვფიქრობ რომ ამ გადაწყვეტილებას პლუსი მეტი აქვს ვიდრე მინუსი. რატომ? ცეთ ჩემთვის მთავარი არგუმენტი არის ის, რომ ჩვენ საზოგადოებაში ზოგადი განათლების მნიშვნელობის გააზრება მოხდება უკეთესად, ვიდრე საქამდე იყო. პრაქტიკულად უმაღლესმა განათლებამ, მისმა მნიშვნელობამ, მისმა საჭიროებამ თითქოს ჩაყლაპა ზოგადი განათლების საჭიროება და მნიშვნელობა საქართველოში წლების განმავლობაში და ამის გამო ეს სფერო პრაქტიკულად იყო ამის იგნორირებული საზოგადოების მხრიდან. ამიტომ მე მაჩნია რომ ეს მართებული გადაწყვეტილება არის. მესამე მომენტი, ეს არის ციგნიერების დონის ამაღლება. ჩვენ ვნახეთ შედეგები დაწყებით კლასებშიც და ვნახეთ საბაზო სკოლაშიც. ეს შედეგები არის ძალიან ცუდი. მე შეგახსენებ თქვენ რომ დაწყებით კლასებში სოფლიოს დაახლოებით 45 თუ 48 ქვეყანა იყო რა, სადაც ჩატარდა ეს კვლევა და ჩვენ იქ აღმოჩნდით ბოლოდან მე-6 თუ მე-7 ადგილზე. ანუ ეს არის გამოწვე, ამას რაღაცა სჭირდება, ამას სჭირდება ცვლილება. საერთოდ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ვისაც ლაპარაკობთ განათლების რეფორმაზე, ნებისმიერ რეფორმაზე, ეს არ არის რაღაც ასეთი ამბავი, რომ აი ჩვენ სამნი დავსხედით, ნამეტანი ჭკვიანურად მოვიფიქრეთ და გადავწყვიტეთ რაღაცა. ესე იგი გავიაზრეთ მომდენო 10 წლის განმავლობაში რა უნდა გავაკეთოთ და იმისფერი 10 წელიწადი არაფერი შეიცვლება რაც გადავწყვიტეთ ისე გაგრძელდება ეს ყველაფერი. ასეთი რამე არ მომხდარა არცერთ ქვეყანაში არასდროს. ნებისმიერი რეფორმა გარკვეულ ეტაპზე განხორციელებისა ითხოვს კორექციას და ბატონ ციკოს ეს ჩემზე არანაკლებად მოეხსენება. აქ ლაპარაკობთ ჩვენ აი ციგნიერების დონის ამაღლებაზე. ბუნებრივია რომ ეროვნულმა სასწავლო გეგმამ და განათლების რეფორმამ ისეთი ამოცანები უნდა დასვას განათლების სისტემის წინაშე, რომ ეს პრობლემა გადაწყვიტოს. ძალიან კონკრეტული ამოცანები უნდა ჰქონდეს ბევიზიარებ ამას განათლების რეფორმას. და ბოლო მომენტი კიდე ბევრი ვახსენეთ, მაგრამ ეს რო არ ვახსენოთ არ შეიძლება, ეს არის მასწავლებელთა კვალიფიკაცია. უნდა გითხრათ, რომ უმთავრესი რამ, რასაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ და რისთვისაც ვსაუბრობთ, ეს არის განათლების ხარისხი. განათლების ხარისხის პირველი უზრუნველყოფელი ეს არის პედაგოგი.
სერტიფიცირება ჩვენი პედაგოგიური კორპუსის ერთი ნაწილისა, თქვენ ვიცით რომ ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგები გავიდნენ, მათემატიკის მასწავლებლები და უცხოენის პედაგოგები. დია. ამან აჩვენა იმ სერტიფიცირება, აჩვენა რომ ჩვენ აქ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს. და ბუნებრივია რომ როდესაც განათლების რეფორმა და ის სტრატეგია რომელიც ახლა ბოლოდროს შემოშევებული განათლების სამინისტროში და განათლების სფეროში სისტემაში ძალიან ბევრი ადამიანის მონაწილეობით უნდა გეთხოვოთ. აი სტრატეგია გულისხმობს თელ რიგ გადაწყვეტილებებს და რაღაც ნაბიჯებს რომელიც უნდა გადაიდგას მასწავლებელთა ჯერ მომზადების ერთი მხრივ და მეორე მხრივ მათი უწყვეტი პროფესიული განვითარების სისტემის შექმნის და დახვეწის თვალსაზრისით ეს ეჭვგარეშეა. კი ბატონო სიმონ დამატებდით რამეს იმიტომ რომ რამდენიმე არგუმენტი ჩამოაყალიბა ბატონმა გემებში თუ რატომ განიცადა რეფორმამ კორექცია შეიძლება ეს პიკნეული ასაკმელი იყოს თუნდაც რეფორმების დასაწყისში მდგომი ადამიანისთვის მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა ცვლილება უნდა შესულიყო ამ რეფორმის დროს ეთანხმებით იმას აბსოლუტურად ეთანხმები იმას რომ სასალო გეგმა უნდა იცვლებოდეს მოდულად სწორედ თქვა თქვენ თუ გადახედავთ 2006 წელს კოთ გამოცემულ სასწავლო გეგმას იქ სწორედ ის იყო ჩადებული რომ წელს უნდა დაწყებულიყო მისი ხელახალი ცვლილების ფაზა. ანუ ესე არ ვეთანხმები იმაში რომ 10 წლით ადრე არ შეიძლება შემდეგი ცვლილებები დაიგეგმოს. მაგრამ ასევე ვეთანხმები დაიგეგმოს ცვლილებები უნდა შედიოდეს მეთქი. დაგეგმა როგორ არ შეიძლება მე ესე. ხო ანუ ჩვენ შეიძლება რა თქმა უნდა 10 წლის წინ 10 წლის შემდეგ რა ცვლილებები იქნება გასატარებელი შეიძლება დღეს ვერ მოვიფიქროთ ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. ასევე მინდა დავეთანხმო ბატონ გიას იმაში რომ კვლევების საფუძველზე არის მნიშვნელოვანი რომ მივიღოთ გადაწყვეტილებები და ის კვლევები რომელიც გვაჩვენებს რომ ცუდი შედეგები გვაქვს ციგნიერებაში და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ცვლილებებისთვის მაგრამ ამავდროულად უნდა გავითვალისწინოთ ის თუ რომელ სისტემას აფასებდა ის კვლევები რომელიც ჩატარდა ანუ ის კვლევები რომელიც ციგნიერებაში ჩატარდა რომელიც საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში და მათემატიკაში მან შეამოწმა ის შედეგები რაც წინა სისტემის საფუძველზე გვაქვს მიღებული ანუ მაგალითად იგივე ციგნიერების შესახებ კვლევა ჩატარდა მაშინ მეოთხე კლასში, როდესაც ჯერ პირველ კლასში იყო დანერგილი სასწავლო გეგმა. ანუ 4 წლის შემდეგ მივიღებდით იმ თაობას, რომელიც პირველად აიგივე მეოთხე კლასს დაამთავრებდა. აქედან გამდინარე დღევანდელი ცვლილებები ვერანაირად ვერ იქნება ესე იგი დაფუძნებული ამ კვლევებს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით დღეს რა ვითარება, დღეს რა ვითარება, გამას გავიგებთ მაშინ, როდესაც ჩატარდება განმეორებითი კვლევა, მაგრამ ამ შემთხვევაში იმ ბავშვებზე, რომლებიც ისწავლის ახალი სასწავლო გეგმა. მაშინ რატომ მოხდა ამ ყველაფრის გადახალისება ბატონო სიმონ, თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენთან პრობლემა ის არის, რომ ძალიან სწრაფად მიიღება გადაწყვეტილებები, ან მანამ რეალურ შედეგებს ვნახავთ, მანამდე მიიღება გადაწყვეტილებები გადახალისების შესახებ. და ხანდახან გადაწყვეტილებები ეწინააღმდეგება კვლევებს. აი მაგალითად, ახალი სასწავლო გეგმის დანერგვა რეალურად დაიწყო 2007 წლის 2006 წლის სექტემბერში, მაგრამ 2007 წლის ბოლოს უკვე დაიწყო იმას ლაპარაკი, რომ რაღაც არ მუშაობს, თქო, საბუნებისმეტყველო მეცნიერებების სწავლების გზა არ მუშაობს, ისტორიის და გეოგრაფიის სწავლების გზა არ მუშაობს და სხვა. რეალურად გასულიყო წელიწად ნახევარი მხოლოდ მისი დანერგვიდან დაწყებული. ანუ არ ვაცადეთ. რა თქმა უნდა, არ ვაცადეთ. და პრობლემა რა იყო? პრობლემა იყო ის, რომ მაშინ იყო არჩევნები და ხელისუფლება იყო ძალიან გზნობიარე მასშტაბების მოთხოვნების მიმართ. და მასშტაბების რაღაც ნაწილი, რა თქმა უნდა, იყო ეწინააღმდეგებოდა ამ ცვლილებებს და ხელისუფლება მათ დაუთმოს. მაგალითად, იგივე სერტიფიცირება დროებით დაუთმო. ანუ 2008 წელს უნდა ჩატარებულიყო, გადაიდო 2009 წელს და ხო, ანუ 2008 წელს აღარ ჩატარდა, 2009-ში უნდა ჩატარებულიყო და გადაიდო 2010-ში და მხოლოდ წელს ჩატარდა. ესე ცვლილება პრინციპში დასაშვებია, როცა მაგრამ გარკავთ მაინც დროს. და იგივე თქვა ისტორიის და გეოგრაფიის ინტეგრირებული სწავლება გაოქმნა იმის მიუხედავად რომ აჩვენა უკეთესი შედეგები ვიდრე სასწავლო სწავლება აჩვენებდა იგივე კვლევების მიხედვით ხო და ამან გამოიწვია ძალიან ბევრი ცვლილება სახელმძღვანელოებში ისევე ის ფული გადაყრილი იყო ესე რაც ტრენინგებზე დაიხარჯა მასშტაბების და სხვა რეალურად შედეგების სანახავად ნებისმიერ სისტემაში არა მხოლოდ საქართველოს დაახლოებით 6 წელია ეს თქვა საჭირო იმისთვის რომ ჯერ ერთი რაღაც ინიციატივა რება მოხდა, შემდეგ ეს დაინერგო, შემდეგ მასშტაბებმა ეს გაითავისო როგორც საკუთარი და მივიღოთ რეალური შედეგები ასეთ სისტემაში. რამდენიმე ინიციატივა გამოიწვია პრეზიდენტის მხრიდან, რას ფიქრობენ ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები, ამას გავარკვევთ რეკლამის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროს ჩვენ დავურდებით დავალოდეთ.